ჩვენთან კი შემოგვერთდნენ ჩვენთვის ძალიან საყვარელი ბიჭები, ჩვენი საყვარელი სტუმრები, ანსამბლ შვიდკაცას ბიჭები. და სანამ მათთან დავიწყებთ საუბარს, აუცილებლად სიმღერის გარეშე ეს ყველაფერი არ დაიწყება, ასე რომ გთხოვთ ბიჭებო. Zasi aruma dalia simikva tsqaltadena ma memom klabolo momilo sheni tvalebis kerama merda gitsamen qovtvis sheni lamazi tvalebi saqshe mogivtrev shemoval nebas kinis karebi zeramatsi tilatsa iqo izakhda ziavsiavsa imisi tetri bubuli velad gakhondani avsada შიგაძიებდებით გავყვეთეთ ამაგრამ ხდებითაც ვერ დაგეციე როგორ მინდო დასარეცელს შენთვის ნაქსოვი ფარდაგი ცხელგულზეც ამლად დამეცეს შენი ჯების ბადაგი ქვეყანა შემოატარა მშვენებამ შენი ტანისა საგამე მალათვალები ჩემი ოცნების ქალისა და ხალთადენამა მე მომკლავო მომიღო შენი თვალების ხერამა ვერ დაგიცავენ ყოველთვის შენი ლამაზი თვალები სახლში მოგიმტრევ შემოვალ კიდევას პირის კარები წერამ ციცილა წაიღო იძახდა ზიამზიამსა იმისი თეთრი მომული ველად გაქვანდანი ამსადა ნოდარ მეტრეველი, ბიძინა ზათიაშვილი, დავით ნოზაძე, დავით შიშნიაშვილი, გიორგი ლოპტაძე, ლევან თოლორდევა, ნიკოლოზ კიროალიძე. თუ შეიძლება გიორგი ნიკოლოზ, დავით გადმოვძანდით ჩვენთან, ცოტა ვისაუბროთ და მერე ისევ ვიმღეროთ. მადლობა ბიჭებო. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოგესალმებით, მოგესალმებით. აი, ნამდვილად ასე უნდა იწყებოდეს ყველა დღე. ძალიან გვიხარია ხოლმე რომ ჩვენთან მოდიხარ. ეგ ძალიან დიდი ფუფუნება ეხა ყველა დღე ამათი ლაივი სიმღერით იწყებოდეს, ეგ ეს საყალე. მომეწით უფლება რომ ვიოცნებო ფუფუნებაზე. მადლობა კიდევ ერთხელ. კინო მუსიკაზე ალბათ ჩვენ შეიძლება ციკლი ვაკეთოთ გადაცემებს და ვერ ამოუწოდოთ თემა, თუმცა თქვენს რეპერტუარშიც მე ძალიან ხვდება ხშირად კინო მუსიკა ამ შემთხვევაშიც იყო პოპული. როგორც ხვდები, რაღაცა ძალიან მოგწონთ და თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? მოგესალმებით, მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. კი, ეს სიმღერაც გახლავთ კინოფილმი და რაჭა ჩემი სიყვარული კონკრეტულად, რადგან ამ სიმღერით დავიწყეთ, ეს იდეა გახლავთ ამ სიმღერის გაკეთების ნიკოლოზ კირველიძეს ეკუთვნის და მოდი თვითონ ნიკოლოზმა ისაუბროს ამ სიმღერაზე. Ну, ეს ფილმი ყოველას გვიყვარს ხა და არაფერი უყურე უბრალოდ რაღაც ბავშვებთან ერთად და ეს მელოდია, რომელიც არის ჯანუკახიძის, რა თქმა უნდა, არ იყო სიმღერის ფორმა არ ქონდა, ასე ვთქვათ, რაღაც პატარა ჩანამღერივით არის. და დაუჯექი პიანოზე რაღაცა მომეწონა. მეორე სტროფი იყო, ძალიან მოკლე იყო და მეორე სტროფი იყო საჭირო და ამაში დაგვეხმარა ცხონებული, სადღაც ჩვენი გადასარევი უფროსი მეგობარი გია კობახიძე, გიასთან მივედით ბიჭები და ვთხოვეთ რომ აი ეს ერთი სტროფი არის და თუ შეიძლება რომ მეორე დაიწერეს სიმღერის სახე. ძალიან მალევე გიამ ჩაგვიგდო ტექსტი, ნუ აი როგორ უხდება ეხა თქვენს. ძალიან. აი ჩვენთვის ძალიან მოგვიყვება. ორგანულად ეკლაჩარდა. ეს ერთ-ერთი ჩვენი საყვარელი სიმღერა არის და ნუ არ შემიძლია არ აღნიშნო ნოდარ მეტრეველის სოლისტობა, იმიტომ რომ ალბათ ყველაზე კარგად ვერის ვინც კი იმღერებდა, მაგრამ ზუსტად ნოდარისთვის არის ეს სიმღერა.
Ora, mă rog, îți tot ăla unicaluri cum agă că ăla ăla ze cargă de mrei. Da, așa ceva și e. Tot ăla ești țamocrul îți țileba singura, da, nu de cos uteba. Imeroli cumva ragața e, xasieti unda da, zustă. Da, ძალიან შეიყვარა ჩვენოსმენელმა და ერთ-ერთი ესეთი კარგი სიმღერა გამოგვიყვარა. Ნამდვილად კარგი სიმღერა, ხასიათზეც მოდიხარ, იმ პოლიფონიასაც ისმე რომელიც გინდა და უცებ სხვა კუთხეში ხარ. თუმცა იცი რა მაგარია, ეს სიმღერა. ხო და სანამ ამას ნუ რაღაც ფორმა რო მისა ნიკოლოზმა რაც შევისწავლეთ ეს სიმღერა და ტექსტიც უკვე დაწერილი იყო და რა თქმა უნდა მივედით მაესტროსთან, ვახტანგ კახიძესთან, მოასმენით ჩვენი ვარიანტი და ძა მოეწონა მოკლედ ლექსიც და ვიზა დაადო და და ეს გაშლახმებშიც და ეს ფორმა არის მაგიოდეს არის ლეონი არა ეს ვიცი მოგცა ვიზა და მოკლედ ღერი დიდი სიამოვნე ჩვენ იმნოს და მუსიკის ეს თანხედრა ერთობლიობა განაპირობებს ესეთ პოპულარობას მაგას იმიტომ რომ დასამახსოვრებელიც არის ეთყობა იქიდან რაღაც ერთობლიო ვიცით რა ხო ეს კინო მუსიკა აი ძირითადად რაც ჩვენ ვიცით რაც ჩვენ გონებაში ტრიალებს უნდა ეს სახალხო სიმღერა თიქცა ისეთ პერიოდში დაიწერა უმეტესობა იმ პერიოდში მოღვაწეობდა ძალიან ბევრი ძალიან დიდი კომპოზიტორი ერთდროულად რა და ძალიან დიდები ქმნიდნენ ამას და კონკურენცია იყო ისეთი მაგალითად ერთ-ერთ კინოში ისინი ჩამოვიდნენ თიდან თორცები არის გაზაფხულდა აყვა და ნუ ცნობილი სიმღერა ორი დიდი კომპოზიტორი მას შექმნა ეს ორი ვერსია არსებობს ამ სიმღერის ეს არის რეზო ლაღიძის და ბიძინა კვერნაძის. ორივეს მისცეს დავალება, რომ გაეკეთებინა შეექმნათ სიმღერა და მე რო მოსმენა მოხდა, ორივეს მოეწონათ, რომ ორივე შესული ფილმში რა და ძალიან ისეთი დიდები მოღვაწეობდნენ ერთად და აკეთებდნენ, რომ ძალიან ბევრი ფილმის გადაღებაც ხდებოდა, ძალიან ბევრი ეს ცნობილი კომპოზიტორები იყო, თუნდაც ტექსტის ავტორები, სხვა რაღაცა ეს ისეთი სიმბიოზი იყო კომპოზიტორი, რეჟისორი, ტექსტის ავტორი, რომ ყველა რაღაც შედევრები გამოდის. ხო, ანიმაციიდანაც არის სიმღერები. მე ძალიან მიყვარს თქვენი პოპულები. პოპულები ხო და ამაგარია. დაწყობა მართლაც ერთად ვერი ვარ, რაღაცა ისინი. მაგრამ აი ის მიხედვით არჩევთ მაგალითად, აი რაღაც ამ სიმღერის ეს ნაწილი მოუხდება და მაგალითად იმ სიმღერის ბოლონაცის. როგორ იქნება პოპულები თქვენ ხო? ხო, სათიშოვის პოპულის შექმნა ადვილი არ არის, იმიტომ რომ ნუ ბევრი რაღაცა რიტმიდან დაწყებული, მელოდიიდან ავი ტონალობით გაგზერებული, ძალიან ბევრი რაღაცა. დრამატურგიაც კი. ე, გრძელდებოდეს კი. ну адвили არ არის ერთად ვაკეთებ ხომ ერთად ფიქრობ თუმცა ну განსაკუთრებული წვრილი ნიკოლოზ მიუძღვნის ამ მუსიკალურად უფრო ნიკოლოზე ახერხებს ხომ ამის იმაში ჩვენ რაღაცა იდეებს ესე ვთქვათ სიმღერებს ჩამოვწერთ და რაღაც ყოველს თავისი სრულული განსხვავებული არის ხდება მარტივი არის პოპულარული ძართულია ჩემი აზრით ну თქვენთვის ალბათ არ არის ისე ძრული იმიტომ რომ ეს თქო ძართული საპასუხისგებლოც არის ეს გაკეთება ვიდრე ან ნაკრების. ხო, ფორმა უნდა კონდეს, დაიწყოს, დასრულდეს, განვითარდეს. ანუ დრამატურგია უნდა იწყებოდეს, ვითარდებოდეს, კულმინაცია და სრულდებოდეს. ჩემთვის ზართულია და არ ჩხუბობენ ამ დროს, არათუ არ ეკითხება. აი, იცი რა, ისეთი ფეტიშობიული სახეებია, რომ გონია რომ არ ჩხუბობენ. კონფლიქტი თუა. ჩხუბები დავამთავრეთ ერთი 10 წლის წინ. 10 წლის წინ. მაგრამ ჩხუბობენ. მართლა? მართლა ჩხუბობდი? ეხა შემოქმედებითაც გამართოთ. რაზე ჩხუბობდი? ორი წამ დავიწყე. 25 ეხა წელს გვისრულდება 25 წელია რაც სცენაზე ვდგავართ ერთად. წარმაგები ხართ. მეგობრობა, ну მე და მე ნოზიკა და კიდე რამდენი ბიჭი უფრო მეტი ხანია 25 წელზე მეტისა. ну აკა თავიდან ალბათ ერთი 10 წელი სანამ რაღაცა ყველა თავის პიროვნებას და ამკვიდრებს ესე ვთქვათ. გავერკვიეთ წინ და საერთოდ. აი ხანი დაგჭირებიათ. არა, ყველა რო თქვა 2 წელი და 3 წელი ახლა არის. არა, არა. თი არის 7 კაცის ერთად მოღვაწეობა ამდენ წელი. აი როგორი ერთი ოჯახი. ხასიათები გაქვთ რა. 7 კაცი ასე ვცხოვრობთ, ხო? ოჯახში ნაკლებ დროს ვატარებთ ვიდრე 7 კაცი ერთად. 24 საათის განმავლობაში სუერთად ვარ ხან მოგზაურობაში, როგორც საქართველოში, ასევე საქართველოს გარდა. ადვილი არ არის ხა 7 კაცს ყოველს რაღაცა უბრალოდ ერთი რო იგვიანებს, 6 ელოდება, ხო, უკვე რაღაცა დისკო. თუნდაც 1-ში და 6-არშია. 1-შია, 1-ს არ ამ შემთხვევაში რა ხდება? იცი ეს როგორც წვეთ საკითხს რო უმეტესობა თქვა 3-4-ზე თუ არის, ну ის რამის გადაწყვეტა. აი, 7 რაოდენობა მაგისთვის კარგია, გადასარევი. სრულად არის ერთმა თავლებს, აიცაც არის, მოკლედ, ძალიან მაგალითად ხო. აა, თავი შეკავება წინასაც ვარ შეთანხმებული, არ შეიძლება. არა.
Ara, tavi se cauva, mere ugui agar gamundi. Sami samzero dajdes har. Samzero ek periodit sirtulebi. Ekhla ma interesebs zapkhuli movida da tkveni sazapkhulo gegmebi, autsilot zalyan ma interesebs mes da ratkoma unda maqulebosats ra khteba, ama. Ekhla qolaze uakhloesi 16-chi gvak otiumshi saqamo 7 katsas, mere ugui sqvaze gegmaut, shato kvirikeshi da Batumshi gvak, aseve tato gomartaltan ertat saqamo. Ere uke, ყველაზე ესეთი შორეული და საინტერესო გეგმა არის 25 ნოემბერს ფილარმონიის დიდ სცენაზე აღნიშნავთ 25 წლის იუბილეს. აუ, როგორ მინდა ამ კონცერტზე ვიჯდე პირდაპირ. 25-ში, 25 წელი. თქვენ ეთერში არაერთხელ მოყვარს ვიცი ამ თემაზე და ბილეთები სანამ ამოიყიდა, მიყვარს ეს სიტყვა. ამოიყიდა. სხვათაშორის ერთი რამე მინდა გითხრათ. გორში არის ანსამბლი, ბავშთა ანსამბლი ვოისი. Da, ertet, თქვენ სიმღერას მღერიან ბავშვები და უნდათ რომ უნდათ გამოდი სიმღერა გამოდის. აი, ჩაუვარდა კოზინასთან შეგონო პირველად გეუბნეობა ახლა. აი, ძალიან მიხარია და ექსკლუზივი რა არის ანაჟერბა და მაგითო. დიახ, დიახ, დიახ. Da, ძალიან მიხარია რომ ბავშვები სიმღერიან თქვენ სიმღერას. ბავშვები ძალიან საკუთარი ხო ხო რა, უბრალოდ რა ბედნიერება არის რომ პატარა ასაკის თაობა გვისმენს, ეგა შემაშუმა და ეს შენზრდი ძალიან კარგ თაობას, ძალიან სწორად და კარგად. შემაშუმა დაამთავრა სკოლა და გუშინ ქონდათ ეს რაღაცა გამოსაშვებისა ბანკეტს როეზა. აი ეს თითქმის ჩვენ სიმღერებს უსმენდნენ ეს ბავშვები და იყო караოკე და მთელი ამბავი. ჩემი შვილიც კი თქვენ გისმენთ, ხანაერი როგორ არის და მაგრამ თქვენზე კი შეიძლება. აი ვეგერ მანქანაში უსმენდეთ თუ ვინ ახლავე. უდიდესი მადლობა. საღამოებზე ხედავთ ხოლმე რომ ძა. აი პატარა ახალგაზრდა ბავშვები. ეგ მაგარია, ძალიან მაგარი. გიგებში განასულ და ვისმენთ. მე და ჩემი შვილს ვიდეო გადაღებული და მე აჩქარებული სიმღერის დრო დავდო სიმღერათ შეიძლება. სიმღერით არა შევეგარე. ეს გახლავთ პოპური რომელიც არის სპექტაკლებიდან. აა, ჩემი საყვარელი პოპური გაჟღერდება ეხლა. რა გადასარევია. მაშა ასე 7 კაცა. პოპური ჩვენი ოჯახისთვის. Silindri al-Qadar
შენ გინდა მეც ის გინდა ხარ